ჩვენი მოყვანილი არის ეთნობა. ჩვენ შეგვეძლო რომ სულ რამოდენიმე საათში ქალაქის მერის სახელი შეგვეცვალა. ჩვენი მეგობარია, ჩვენ გვერდში გაზრდილი ბიჭია. დაუდექით ყველა გვერდში გავხადეთ ქალაქის მერი რომ იქნებ როგორღაც გვეშველოს. 95% მიიღო ხმების. აქეთ გვეუბნება რომ კიდე თქვენ უნდა დათმოთ. პრემიერ-მინისტრის სიტყვები მოგიტანეთო რომ ნუ შეუშლით ორგანიზაციას ხელს მუშაობაშიო. ბიჭებსო, ვიცით რო არ არიან დამნაშავეებიო და გამოუშვებთ. ჩვენს დავთმეთ ეს სადავეები რაც რამე გქონდა გამიგედა 2-7 წელი და 3 თვე მიუსაჯეს და 2-4 წელი და 3 თვე. მოგვატყვეს. ეგეთი უსამართლობა ხდება და მერე არჩევნებზე ისევ 90%-ს რო იღებს ხელისუფლება იღებს იმ სიგნალს რომ ეგ არ ყოფილა პრობლემა. რაღაც ბიზნესი რო წარმოვიდგინოთ, ხო, ბიზნესია და ვიღაც რაღაცას ყიდის, ხო? გააფუჭა ხარისხი, ხო, რაღაცა გაფუჭებულს ყიდის რა და მოაწყდა მყიდველი და დაიტაცეს სახლები დასარიელდა, ხო? ეგ ხო რისი სიგნალია? ეს კარგი ყოფილა, კიდე ესეთი უნდა დავაწყო, ხო? ის ხარისხის გაზრდაზე დაფიქრდება, არ დაფიქრდება და იგივეა როგორც მყიდველის წარმოვიდგენთ ბიზნესზე, ეგრეა არჩევნები პოლიტიკაში, ხო? თუ არჩევნებზე მიაწყდა ამომრჩეველი ასეთი უსამართლობა ხდება და ყველა მე გაირჩია, ესე იგი უნდა გაგრძელდეს. მაგის ნიშანია ეგ.